თქვანდროული თვისებები ერთიანდება და აი აქ სწორედ ეს არის და აი მაიამ სკრუპულოზურად თეიმურაზიც, ჯაყოც, მარგოც, სხვადასხვა ოჯახები, რამდენიმე ოჯახი უფრო სწორად, სხვადასხვა ამბები, ეპიზოდები, ნიუანსები, შტრიხები, აი ეს ყველაფერი გახსნა და ხელგან ანალიტიკოსის ძალით და აი გაგვილა და თვალწინ და ეს არის მაშინდელი საზოგადოებრივი ცხოვრებაც აღდგენილი, ძალიან დრამატული და ტრაგიკული საზოგადოებრივი ცხოვრება ყველა ჩვენ თავადაზნაურობის და რომელსაც უკვე სოლო უნდა მოუღოს ბოლშევიკურმა რეჟიმმა და აი რეალური პერსონაჟები ერთი მხრივ და მეორე მხრივ ამ მწერალმა როგორ გარდაქმნა ეს ყველაფერი და ეს არის შემოქმედებითი ფსიქოლოგიისთვისაც ძალიან საგულისხმო, ისტორიისთვისაც, საზოგადოებრივი ცხოვრების ისტორიისთვისაც, აი ბევრნაირად არის და თვითონ ეს ნაკვლევი ერთი მხრივ ხო, რაც ხელთან გვაქვს და ბოლომდე გაშიფრული. გარდა ამისა, ძალიან ბევრს გამოადგება, აი გზამკვლევი, ეს პატარა წიგნია, როგორც ძალიან ტევადი წიგნია და ეხლა მაია გამოირჩევა სწორედ ძალიან აი მახვილგონივრული მიგნებები და დაკვირვებებით, რასაც მოუყარა თავი, მოუყარა. გარდა ამისა, თვითონაც აი ძალიან მარჯო, ძალიან ნიუანსობრივი დეტალები და ამ პატარა წიგნში ძალიან დიდი სამყარო არის გადმოშლილი. ვიდრე თვითონ მაიას მივცემდე სიტყვა, საინტერესოა, რამ არ გონდა ამ წიგნის დაწერა, იმიტომ რომ უმთავრესად მაინც მე-19 საუკუნის.